ჩვენი გადაცემის სტუმართან ერთად გიორგი გამარჯობა მადლობა რომ მონაწილეობ გადაცემაში. Თამთა დიდი მადლობა, პირიქით მადლობა თქვენ რომ დღეს ზუსტად 1 ოქტომბერს მეძლევა შესაძლებლობა ობიექტივის ტელემაყურებელს და რადიო მსმენელს მიმართო ადამიანებს რომლებმაც ლომის წვლილი პასუხისმგებლობა გაიგეს 1 ოქტომბრის გამარჯვების აქტში. კი ბატონო, პირველი კითხვაც ეს არის ზუსტად გავიდა 8 წელი 1 ოქტომბრიდან გავიდა 8 წელი იმ თარიღიდან, როდესაც ქართულ საზოგადოებას დღევანდელი ხელისუფლება შეპირდა, როგორი უკეთესი და უკეთესი ექნებოდა ყოველი წელი, როგორი იქნებოდა სამართლიანობა აღდგენილი, დაძლეული იქნებოდა სოციალური უთანასწორობა, დაბრუნებული იქნებოდა წართმეული ბიზნესი და ყველა ადამიანი იპოვიდა თავის წილ სამართალს, რომელსაც ეძებდა 8 წლის თავზე, აი ამ მთავარი ხაზებიდან, რომელიც გაავლო მაშინ ქართულმა ოცნებამ, რა შესრულდა და რა მიიღო ქართულმა საზოგადოებამ 8 წლის შემდგომ, აი რა შეგიძლიათ გვითხრათ. ქართულმა საზოგადოებამ ყველამ ერთად 8 წლის შემდეგ მივიღეთ პოლიტიკური ურჩხული. კოჰაბიტირებული, დამნაშავეებთან შერწყმული, დამნაშავეებთან პოლიტიკურ და საქმიან ურთიერთობაში, ამაზე ხაზგასმით მიტოვ საუბრობ თამთა, საქმიან ურთიერთობაში, ბიზნეს წილებში გაერთიანებული და გათქვეფილი ქართული ოცნება. აი ეს მივიღეთ. ქართული ოცნება დაიმსხვრა. დაიმსხვრა აბსოლუტურად ყველა მითი ქართული ოცნების შესახებ. დღეს ერთადერთი უალტერნატივო პოლიტიკური ძალა, რომელიც ხაზგასმით, გულწრფელად, სრული პასუხისმგებლობით ამბობს, რომ ყველა დამნაშავე უნდა დაისაჯოს. უნდა დაისაჯოს გიგა ბოკერია იმისთვის, რომ თამაზ მოლაშვილი გამწარებული დადის ეს კაცი და ეძებს სამართალს. აი ამის გამო უნდა დაისაჯოს ბოკერია. იმიტომ უნდა დაისაჯოს, რომ დემოკრატიული სახელმწიფო შევქმნათ. ერთადერთი პოლიტიკური ძალა ამ ველზე დარჩა პატრიოტთა ალიანსი. მე რაღაცათო თამთა მგონია, იცით, ეხა პროცესებს რო ვაანალიზებ, ჟურნალისტი ვარ, იცის ეს ჩვენმა ტელემაყურებელმა და რადიო მსმენელმა, არც 2012 წლამდე უნდოდა ქართულ ოცნებას ნაციონალური მოძრაობის დასჯა და მე მგონი შეთანხმებულიც იყვნენ ხელისუფლების ტკბილად გადაბარებაში, რომ 2020 წელს ისევ სააკაშვილი მოbrunებულიყო. პატრიოტთა ალიანსმა შეუშალა ამ გეგმის განხორციელებას ხელი უბრალოდ 2012 წელს და ქართული ოცნება გახადა იძულებული იმჟამინდელმა წინააღმდეგობის მოძრაობამ დაპირება გაეცა, რომ დამნაშავეებს დასჯიდა. მე ციხის კადრების საკითხსაც უკავშირებ ქართული ოცნების ამ დაპირებას, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი უბრალოდ მაშინ ბიძინა ივანიშვილის გუნდს აღარ ქონდა. უნდა ეთქვა, რომ სამართლიანობას დაამკვიდრებდა, იმიტომ რომ ის სასტიკე, რაც ქვეყანაში ხდებოდა, უბრალოდ ოპოზიციური პარტიის მხრიდან უნდა გაპროტესტებულიყო. ხვდებით ჩემი საუბრის წინააღმდეგ თამთა რაზე ვამახვილებ ყურადღებას? იძულებული გავხადეთ ქართული ოცნება, მაშინ ეს დაპირება გაეცა, თორე ისე მიდის პოლიტიკური პროცესი და ისეთი სახეები დარჩნენ ამ დამსხვრეულ ქართულ ოცნებაში. კობახიძე, თალაკვაძე, დინარაძე, მათიკაშვილი, ზარდიაშვილი, ნუ აღარ გავაგზელებ, ხო გვარსახელებს, არსაიდან მოსული ადამიანები. ქართული ოცნება მამუკა ბახტაძე რკინიგზის ყოფილი შეფი, რომელმაც 2012 წლის 27 სექტემბერს არჩევნებამდე 3 დღით ადრე თამთა 100,000 ლარი გადაურიცხა ნაციონალურ მოძრაობას. ხო, და რამდენად არადამაჯერებელი არგუმენტი ქონდა, ესეც მიუთითებს მათ სისუსტეზე, მათივე არგუმენტები და მათ სახეზე, რომ რაღაც ავტომატური კნოპკა იყო წყალებში, რომელიც პირდაპირ რიცხავდა თანხას ნაციონალური მოძრაობის და მიდიოდა ნაციონალური მოძრაობის პარტიულ შემოწირულობაში ჩამოყალიბებულ ადამიანს, რომელსაც პრეტენზია გაქვს, რომ საკუთარი ბიოგრაფია და საკუთარი პროფესიული გზა გაგაჩნია, როდესაც ასე გექცევიან, არ მიუთითებს შენ სიძლიერეზე და არც პროფესიულ სიძლიერეზე, არც ადამიანურზე და მით უმეტეს პოლიტიკურ სიძლიერეზე აღარ უნდა ვილაპარაკოთ. კი, თამთა, ჩემ ლოგიკას გავაგზელებ უბრალოდ. 2018 წელსაც ხო იძულებული გავხადეს, აი პირდაპირ თქვა, ჟურნალისტები ვარ, ჩვენც ვიბრძოლეთ, ხო, ჩვენი გასაკეთებელი როგორ ჟურნალისტებმა გავაკეთეთ. იძულებული გავხადეს სალომე ზურაბიშვილისთვის, ხმა მიგვეცა. პირველად კბილი მაშინ მოგვისინჯა ქართულმა ოცნებამ მისი კანდიდატურის დაყენებით და მოგვისინჯა მეორე ტურში 1%-იანი, არასრული 1%-იანი სხვაობა. გახსოვთ, რას იზავდა პატრიოტთა ალიანსი და რას იზავდა ქართული საზოგადოება, ვისკენ გადახრიდა თავის მოწონების თუ მხარდაჭერის მიმართულებებს. იძულებითი არჩევანი იყო, აბა რა იყო სალომე ზურაბიშვილი, რომელიც საქართველოს მოქალაქეს მოეწონება მისი განცხადებებით, რომელსაც საქართველოს პრეზიდენტი აკეთებს.
იძულებითი არჩევანი გაგვაკეთებინეს, გესმით? მოგსინჯეს მაშინ რას ვიტყოდით, გვინდოდა თუ არა ნაცების ხელისუფლებაში დაბრუნება. და ახლა მე უკვე ვფიქრობ, რომ ნაცების ხელისუფლებაში დაბრუნება კი არა, ნაცები ხელისუფლებაში გვყავს თამთა. ქართულ ოცნებაში ვინ დარჩა ხალხო, ქართული ოცნება, ერთ კაცია ჩამოკონციელებული მთელი პარტია გიორგი გახარიაზე და არც იმ გახარიას არ უბრძოლია 2012 წელს. ირმა ინაშვილივით საკუთარი ოჯახი კი არ გადაუდია გვერდზე, საკუთარი თავი და მათი სიცოცხლე იმისათვის რომ რეჟიმი ემხილებინა, მასე არავინ არ მოქცეულა მაშინ. ირმა ინაშვილმა მთელი თავისი ოჯახი დადო სასწორზე და რისკის ქვეშ. მაგრამ ქვეყანას გააგებინა, მსოფლიოს გააგებინა სიმართლე რა ხდებოდა. ჩვენს კარგად ვიცოდით, ქართულ გულაგებში პატიმრებს რას უშვებოდნენ, ფიზიკური მტკიცებულება არ ქონდა ამის. და ქართულ ოცნებას არ შეეძლო ხელისუფლებაში 8 წელი არიან. ისე მაინც მოეგვარებინა ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან ურთიერთობა, რომ რეალური სახე ყოფილიყო ნათელი ყველა ევროპარლამენტარისთვის თუ ამერიკელი კონგრესმენისთვის. რატო გაანადგურეს 33,000 ფაილი, 33,000 ნაწამები და გაუბედურებული ადამიანის ფაილი? იმიტომ ხომ არა რომ დღეს ბოკერიას კრიშავდეს ისევე კინზინგერი თუ მეთიუ ბრაიზა. აი ეს მოცემულობა მიგვაგებინა რა ის ქართულ ოცნებაზე ვსაუბრობთ, იმერულ ტერმინს გამოვიყენებ ახლა. ვინ არის დღეს ქართული ოცნება, ვეკითხები ჩვენს მაყურებელს, ჩვენს საზოგადოებას. 2-3 კაცი დაკინკილებს თუ დაკანკალებს იმ ძველი ქართული ოცნებიდან, რეალურად მებრძოლი, ვინც მართლა ქართულ ოცნებამდეც იბრძოლა, გესმით? ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკურ ველზე გამოჩნდა მაშინ, როცა მიხეილ სააკაშვილის რეჟიმი დამტვრეული იყო. უბრალოდ ბიძინა ივანიშვილმა ქართულ საზოგადოებასთან ჩვენთან ერთად გადატეხა ის რეჟიმი, თორე ფუძე ვინ მოურყია იმ რეჟიმს? ჩვენ ქართულმა ხალხმა, ხო მე 16 წლის ბიჭი ვიყავი, მაშინ როცა დასაჭერად დამდებდა სააკაშვილის რეჟიმი. საერთოდ არ იყო მაშინ ბიძინა ივანიშვილი ოპოზიციაში კი არა, ხსენებაშიც, ფოტო არ ვიცოდით იმის უბრალოდ. ჩვენ ვქენით ეს და ჩემზე მეტ იქნეს უფროსი თაობის ადამიანებმა, ბუნებრივია. ზოგის გვამი რომ რუსთაველის მეტროს თავზე შემოდეს და ზოგს რომ ეკნები და თავპირი დაუმტვრიეს. ამ ადამიანებმა ქნეს. ირმა ინაშვილმა ქნა 15 ივნის ხელი რომ მოტეხეს ჟურნალისტ გოგონას კამერა რო ხელში ეჭირა და ის კადრები არ გაევრცელებინა, რის გამოც ადამიანები ის კადრები სადაც აღბეჭდილი იყო, როგორც ემდნენ ადამიანებს. და დღეს ეს არის ქართული ოცნება და ეს არის ქართული საზოგადოების ოცნება, არა ბატონებო. სირცხვილია უბრალოდ 1 ოქტომბერი თარიღი, რომელიც ზეიმი და დღესასწაული უნდა ყოფილიყო ქართული საზოგადოების ბოდიში თამთა ამ სიტყვისთვის აღელვებული ვარ. გააბანძეს ბოლომდე, გესმით? აღარაფერი აღარ დაგვიტოვეს ადამიანებს საამაყო. 18 წლის ბავშვი გახსოვ დიდი შეხვედრა იყო თამთა დასკვნითი ქუთაისში და თბილისში ერთად რო გაიმართა თავისუფლების მოედანზე და მესხიშვილის თეატრის წინ. თავის რუსთაველი უკაცრავად მესხიშვილის თეატრის წინ ბოლო ძეგლზე ქართული ოცნების დროშით, იმიტომ კი არ ვიდექი რომ ბიძინა ივანიშვილი ჯიბეში ფულებს ჩამიკუჭავდა, ან დედაჩემი 23 წელია ბაზარში ვაჭრობს, იქ აღარ ივაჭრებდა არა და დედას ფიცა ვარ, მართლა შინაგანად არ მქონია ის განცდა რომ ააყვავებდა ეხლა ჩემ ოჯახს ბიძინა ივანიშვილი თუ ქართული ოცნება. სამართლიანობის დამკვიდრება მინდოდა, ჩავთავდი ტელევიზორს, ფსიქოლოგიურ წნეხში გაზილი თაობა ვართ მე და შენ თამთა. ჩავთავდი ტელევიზორს, რას გაიგონებდი? ვაზაგაშვილი, გირგვლიანი, გამცემლიძე, რობაქიძე, რამდენი გვარი ჩამოთვალოთ, გურამ შარაძე მოკლეს, იმიტომ რომ პატრიოტი იყო ის კაცი. აი ასეთ ფსიქოლოგიურ ტერორში და წნეხში გავიზარდეთ ჩვენი თაობა და კიდე ნორმალურები დავრჩით. და აი ამ ყველაფრის გადამკიდე, აი ამ მოცემულობის შემხედვალე, აი ამ რეალობის შემხედვარე, ბოდიში ახლა ნერვიულობ. როგორ შეიძლება ისევ შენიხმანდო ქართულ ოცნებას? აი ეს რა ქვია, მურუსიძე რო კარგი ტიპია ახლა წარსულში არ გახსოვთ ვინ იყო? სანდრო გირგვლიანის მკვლელობაზე პირდაპირ დაწერა სტრასბურგმა რომ ასე შეთანხმებული ხელისუფლება, სასამართლო, პოლიცია, ჯარი, ადვოკატი, არ ვიცი, არ უნახავს მსოფლიოს აფრიკის ქვეყანაშიც კი არ გაუგონია ევროსასამართლო სტრასბურგმა ეს დასკვნა დადო. და დღეს უადოდ დაგვასვეს მურუსიძე თავზე. და მურუსიძე კიდე 15 წელი უნდა იყოს უადოდ, ასაკი ამას უწყობს ხელს. თამთა ჩვენი მთელი ახალგაზრდობა მე და შენ ჩვენმა თაობამ მურუსიძის სასამართლოში უნდა გავლიოთ. ჯვარიფწერია ღმერთმა დაგვიფარო სასამართლოსთან შეხება რო კონდეს სამართალს ვერ ვიპოვით, გესმის? სათლით არ დადიან შვილმკვდარი მშობლები დღემდე არ ეძებ ეს სამართალს. კი, თამაზ ბოლაშვილი ძალიან ხშირია, ხშირი სტუმარია. ჩვენი გადაცემების ბატონი თამაზი და ძალიან მძიმეა ემოციურად მისი მოსმენა ყოველდღურად ბევრჯერ ვთქვი და კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ერთი ძალიან მძიმე ტრაგედია, როდესაც შვილს კარგავ იმის გამო რომ მას ციხეში აწამებდნენ და მეორე
უფრო მძიმე ტრაგედია, როდესაც ამდენი წლის განმავლობაში ტელეეთერიდან იქნება, შეხვედრიდან იქნება, არ ვიცი, სხვადასხვა შესაძლებლობებიდან ყოველთვის მიმართავს ხოლმე თამაზმოლაშვილი ხელისუფლებას, რომ სამართალი აღდგეს და იზეიმოს სამართალი მოლაშვილების ოჯახმა. მეორე უმძიმესი ტრაგედია ეს, რომ ამდენი წლის განმავლობაში ბატონმა თამაზმა სამართალი ვერ იპოვა. გიორგი, ხო აი ამ ხელისუფლების ხელში ვერც იპოვის თამთა გამორიცხულია ქართულ ოცნებას სრული ბერკეტი ქონდა ხალხის ნდობა ქონდა პირველ რიგში რაც ხელისუფლებას უნდა ქონდეს საზოგადოების ხარდაჭერა ქონდა და მაშინ არ გააკეთა ეს ყველაფერი გახსოვთ ჩიორა თაქთაქიშვილს ხვირი რო გაუტეხეს ხალხი როგორ გაბრაზებული იყო სააკაშვილს ცოცხებით დასდევდნენ ქუთაისში და მე არ მიაყუჩა და მიანელა ქართულმა ოცნებამ ყველაფერი ქართული ოცნება გადაგვახია თავზე სიტყვა ოცნება შეგვაზიზღა და სხვა სიტყვებს ვეძებთ. ეხლა ჩვენი პირადი ოცნებების გასაправებლად გესმით? ჩემი სურვილია მე მნებავს უკვე ჩემი ოცნება ადამიანი, მაგასაც აღარ ვამბობ. კი ბატონო, აი ახსენე სასამართლო და სამართლიანობის იდეის აღდგენა ბჭყალებში რომ ჩავსვათ ქართულმა ოცნებამ დაიწყო ზუსტად სასამართლოში რეპუტაცია შელახული ადამიანების დასმით ეს არ არის მხოლოდ ლევან მურუსიძე, იქ არის გიორგი მიქაუტაძე და სხვები, რომლებიც ძალიან რთულ საქმეებში იღებდნენ მონაწილეობას და რაღაც უკითხავად დღეში 20-30 საქმეს განიხილავდნენ თითქოს ეს ადამიანებს სახელებს და გვარებს მის ცხოვრებას არ ეხებოდა ისე იღებდნენ გადაწყვეტილებებს იმ მინიშნებებიდან გამომდინარე რაც მათ მაშინდელი ხელისუფლებიდან ჰქონდათ. გიორგი, როდესაც საუბრობთ იმაზე რომ დღევანდელმა ხელისუფლებამ არათუ სამართლიანობა აღადგინა, არამედ პირდაპირი კოალიცია შესთავაზა ქართულ საზოგადოებას ევროპულ საქართველოსთან ნაციონალურ მოძრაობასთან და პოლიტიკური მუტანტი შექმნა, რომელსაც ხორცი უნდა შეასხას არჩევნებში 2020 წლის არჩევნების შემდგომ. გამოდის, რომ ეს ადამიანები რაც არ უნდა ტრაფარეტული ფრაზები ისროლონ ყოველდღიურად როგორ ააშენებენ ევროპულ დემოკრატიულ სახელმწიფოს პირიქით აზროვნებენ, პირიქით ფიქრობენ და მათთვის მისაღებია დამნაშავეებთან ერთად ყოფნა და საერთოდ არ არის ამომავალი წერტილი როგორ უნდა იყოს კანონი უზენაესი ამ თითოეულმა ადამიანმა როგორ უნდა იპოვოს სამართალი. მე მინდა კითხო ახლა, აი იმ ხელისუფლებას, იმ ყოველდღიურ ცხოვრებას, რასაც გვთავაზობს ქართული ოცნება, რისით დაკანონების მცდელობაც აქვს. ასეთ სახელმწიფოში, ამ ტიპის სახელმწიფოში ჩვენი საზოგადოების უმრავლესობას უნდა ცხოვრება? უნდა ცხოვრება ისეთ სახელმწიფოში, სადაც სამართალს ვერ იპოვის, სადაც ქონებას წაართმევენ, სადაც როგორც დავით არხანმოურავი ამბობს, ინტერნეტით დაიჭერენ შეთითხნილი ბრალდებებით, აი რა განწყობები საზოგადოებაში, მაგალითად შენ ოლქში, სადაც ყოველდღიურად გიწევს ადამიანებთან კომუნიკაცია და ურთიერთობა, რას გეუბნებიან ისინი? არჩევანს რასა და რა შორის აკეთებენ? პოლიტიკურ მუტანტსა თუ მშვიდობიან ეკონომიკურად განვითარებულ სახელმწიფოში ცხოვრებას? თამთა, აი ძალიან ბევრ ასპექტზე გაამახვილა ყურადღება და თქო, აი მომენტ შესაძლებლობა ყველას გავყე და აუცილებლად დაუნწურავად გიპასუხებ. პირველი, აი მოსამართლეების თემას მე და შენ შევეხეთ, ხო? რამდენჯერმე დღევანდელ გაცემაში. ადამიანო დალოცვილო ისიც კი არ იკადრეს. ახალი მონები მოეძებნათ, თამთა გესმის? ბუტაფორიულად მაიწყოლოდა ქართულ ოცნებას მონა მოსამართლე ახალი, რომელსაც წარსულში ცოდვა არ ედო ადამიანების გესმის? აი ის ძველი ხალხი აიგეს და გადმოიყვანეს პირდაპირ. ამაშიც არ გვცეს ეს პატივი ელემენტარულად თაბრუც კი არ დაგვახვიეს, თვალიც კი არ აგვიხვიეს, გესმის? პირდაპირ გადმოიყვანეს. თუ არ ქონდათ შესაძლებლობა და ბერკეტი, რომ ახალი მონები მოეძებნათ, ახალი მსახურები. მაგრამ არ იკადრეს ეგ. გამარტივებული საქმე, როგორც ემსახურებოდა მურუსიძე, მიქაუტაძე, გვრიტიშვილი თუ ჩიტიშვილი, ვინც არიან მან, აი მუზენაის საბჭოში, ისე მოემსახურებიან ეხლა წარსულში თუ ნაციონალურ მოძრაობას, ეხლა ქართულ ოცნებას. სახელებიც და გვარებიც არ შეცვალეს, გესმით? აი ამ დონეზეც კი არ გვცეს პატივი და რას უნდა ველოდეთ ზოგადად ამ ხელისუფლებით. თავად ნაცებშია კიდე სასაცილო მომენტები, გესმით? ჭიათურაშიც ასეა, ხარაგაულშიც, საჩხერეშიც, ტყიბულშიც, წალენძიხაშიც, თერჯოლაშიც და გორშიც. ნაცები ამბობენ ეხლა, დღევანდელი ნაცები, 5 ნომერი რო არიან. ჩვენო კაი ნაცები ვართ. იმერულად უნდა ვთქვა ახლა.
გლახანაცებიო ბოკერიას პარტიაში გადავიდნენ, გესმით? აი ეს მოცემულობა მივიღეთ ხალხო. სიმწრის სიცილი გვაქვს ატეხილი. შევალიეთ. შეცდომები არ დაგვიშვამსო, როგორ დაგვიშვიაო, როგორც თქვათ, სხვები ამბობენ, ანუ ეს არის არგუმენტი მთავარი მათთვის ხალხთან კომუნიკაციის დროს? კი და თამთა ნახე, ჩვენი თაობა მეწოდება მე. შენი თაობა, ჩემი თაობა, ჩვენზე უფრო დიდები ცოტა და ჩვენზე უფრო პატარები. ჩვენი მაყურებლები, ვინც ახლა უფროსი თაობა გვისმენს, ეგენი თამთა განთლიანებულ საქართველოს მოსწრებულები იყვნენ. ცხინვალშიც ჩადიოდნენ, სოხუმშიც, გაგრაშიც, ზნაურშიც, ჯავაშიც, ნების გალშიც და ოჩამჩირეშიც, ტყვარცელშიც და ბიჭვინთაშიც, პიცუნდას რო ეძახდნენ. ყველგან ჩადიოდნენ, სადაც უნდათ. არ იმუშავებდა კაცი იმ ავადსახსენებელი კომუნისტური რეჟიმის დროს დაიჭერდნენ უსაქმურობისთვის, გესმის? მაგ ხალხი მოსწრებულია ბედნიერ საქართველოს, ბედნიერ სახეებს არის მოსწრებული ამ ქვეყანაში და ჩვენი თაობა ხო გაგვაწამეს. გაგვამწარეს თამთა, ჩაგვაშხამეს ახალგაზრდობა, ყველაზე ტკბილი წლები, რომელიც შეიძლება სხვა საქმით დავყავდეთ, იძულებული ვართ ვიბრძოლოთ. რა ჯანდაბა მინდა აბა მე 26 წლის ბიჭს პოლიტიკაში თუ აქსიომა არის ჩემთვის ახლა აუცილებლად იმ იმაში რა ქვია პარლამენტში ვდურთო თავი. ჩემი ქალაქი მეწოდება, გესმით? დაიტანჯა ჭიათურა, განადგურებულია, მიწასთან არის გასწორებული და ყველას ფეხებზე კიდია ბოდიშით ამ სიტყვისთვის, ვინც ხელისუფლებაშია, გესმით? აი ეს მოცემულობა გვაქვს. რგანში რო აგერ ცოტა ხნის წინ 27 წლის ბიჭი გადავარდა მარგანეცის თხრილში და დაიღუპა, არავის ადარდებს იმის ბედი, გესმით? გუში რო ქარხნის მუშა მოყვა ელმავალსა და კედელს შორის და მუცელი და ნეკნები ჩაემტრა, არავინ ფიქრობს ამ მუშაზე, გესმით? და მე რა ჯანდაბამ გამაჩეროს მაშინ სახლში. როცა სიტყვა მეთქმის, ჩემი სიტყვა ჭრის, ახალგაზრდა ენერგია მაქვს, ფეხით შეიძლება მოვიარო მთელი რაიონი, რამ დამსვა სახლში და როგორ გამათითო კაცოს მეც და უგულო გამხადოს. ამიტომ ვარ თამთა ბოლომდე ჩაფლული და თავი ჩარჭობილი ამ საკითხში, თუ არა, შენ ჩემზე კარგად იცით ჟურნალისტებს დეპუტატზე ძალიან ნაკლები ანაზღაურება კი არა, სიამოვნებით დავჯდები ახლა მეც მაგ სტუდიიდან და წავიყვან გადაცემას, მოგესალმებით ობიექტივი განაგზობს გეთერში მაუწყებლობას, მეც ვეთქვი ჩვენს მაყურებელს, მაგრამ ჩემი წილი პასუხისმგებლობა რო შემიძლია გავიზიარო. ჩემი მოკრძალებული აგური რო შემიძლია დავდო ჭიათურის საქმეში, რატო არ უნდა დავდო? მობეზდა ხალხს ერთი და იგივე სახეები, პატა კვიჟინაძე სახეზე არ იცნობენ. კაცი 8 წელია დეპუტატია, სიტყვა საჩხერი არ უხსენებია პარლამენტის ტრიბუნიდან და ახლა გახდა პატრიოტი თავის რაიონის. კაპანაძე ადამიანო ნაციონალი ჭიათურელი ყოფილა, თურმე გუში წინ გავიგე ჩვენ ჭიათურელებმა. ახლა მოუნდათ ამ ქალაქის სათავეებში მოსვლა, სად იყვნენ მაშინ როცა მაღაროელებს პირი ქონდათ ამოკერილი. არ არის თამთა ეს სალაპარაკო, მაგრამ ყველაფერი უნდა ითქვას უკვე. შენ იციოდი ჩემი ჯანმრთელობის მდგომარეობა გასულ წელს. სავატყოფოდან ექიმს გავეპარე რომ ბიჭებთან ჩამოსულიყავი, პირამოკერილ ბიჭებთან. იღუპებოდნენ, შრალშიმშილზე იყვნენ გადასულები, წყალსაც არ სვავდნენ, გაუტყლოება დაეწყოთ. შედალოცვილო რამ გაგიყინა გული, თუ შეგიძლია ემსახურო. იყო მათ გვერდით, ზემოდან კი არა, გვერდით დაუდგე, მხარდამხარ წაყვე ბრძოლაში, რატო არ უნდა წაყვე, რისთვის გინდა აპა, მარტო შენი მუცელი უნდა ამოიყოროს და გაივსოს. ასეთი ხელისუფლებები გვყავდა და ამან დაღუპა ეს ქვეყანა და შენ რომ მეკითხები, ეხლა მე ამომრჩევლის განწყობას, ჩერჩილმა თქვა თუ რუზველტმა, შენ შეიძლება უკეთ იცოდე, რანაირი ხალხიც არის, იმნაირი ხელისუფლება ყავთ. აღარ შეიძლება ხალხო ამოჟადოებულ წრეზე სიარული. დარწმუნებული ვარ ჭიათურის, საჩხერის და ხარაგაულის საზოგადოება თამთა ჩემსავით ფიქრობს. მარტო კაცი ჭამაშია, ცოდო და ამხელა ბრძოლაში მით უმეტეს. სამი დიდი რაიონია და საჩხერე მოგეხსენებათ ბიძინა ივანიშვილის რაიონია. ყველაფერს იზავს ქართული ოცნება რომ ამ ოლქში არ დამარცხდეს. ღირსების არჩევნებია მათთვის საჩხერე ხო ხვდები რასაც გულისხმობ, მაგრამ თელ სულს და გულს, თელ ემოციას ვდებ ხალხს რო ველაპარაკები. არ შეიძლება ხალხო ასე. იღუპება საქართველო, იღუპება ჭიათურა, იცლება ნადგურდება საჩხერელი ბიჭები თურქეთში დადიან თამთა 300 ლირად ქართულ არებზე რო გადმოიყვანო 60 თეთრი ღირს 1 ლირა 180 ლარად თურქების მონები არიან ჩაი და თხილი რომ მოუკრიფონ 180 ლარს ვერ ვაძლევთ ჩვენს ქვეყანაში ახალგაზრდას რო არ წავიდეს გესმის რა მოცემულობა გვაქვს და გამოვლენ ახლა ეგენი წელწელი სიტყვებით ქართული ეკონომიკა უნდა ავაყავოთ ჭიათურა ფეხზე უნდა დავაყენოთ საჩხერე ევროპული დონის საქართველოს მოდელი უნდა იყოს ვერ იქნება თქვენ ხელში საკმარისი ნდობა გქონდათ ქართული საზოგადოების ფეხებზე რო დაიყიდეთ იმ ხალხის და ეს ნდობა რო გაფლანგეთ იმ ხალხის ნდობა რო გაფლანგეთ გქონდათ 8 წელი ქოცებსაც და 9 წელი ნაცებსაც გამოგეყენებინათ ქვედალოცვილებო ყოფილიყავით ამ ხალხის გვერდზე იმეც რატო უკლავ კაც
უიმედო დარჩენილი კაცი ყველაზე ცოდვაა ხო იცი შედალოცვილო ამას რატო უკეთებ შენ მოქალაქეებს თუ კაი კაცი ხარ და თუ ვაჟკაცი ქვია მაგრამ სულ გაყიდულები არიან თამთა ფეხებზე კიდიათ ბოდიში მაყურებლებო ამუზდელი სიტყვებისთვის ფეხებზე კიდიათ ჭიათურა საჩხერეც ტყიბული წალენჯიხა ცხარაგაული საქართველოს და უნდა დავასრულოთ ეს ყველაფერი 31 ოქტომბერს თუ არა დამაწყდა უკვე ნერვები მართლა აღარ შემიძლია რა კი ბატონო ობიექტური რეალობა უნდა აღვნიშნოთ ის რომ ახსენე შენ ორი კანდიდატი რომელთაც არ ქონიათ ურთიერთობა ადამიანებთან და საერთოდ პირველად გავიგეთო ერთ-ერთი კანდიდატი რომ ჭიათურელი იყო ეს ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი ოლქის კანდიდატი როდესაც ძალიან საფუძვლიანად იცნობს საკუთარი ოლქის პრობლემებს საფუძვლიანად იცნობს იმ გამოწვევებს, რაც ამ კონკრეტულ ოლქს გააჩნია და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, წლების განმავლობაში იბრძვის თითეული მოქალაქის უკეთესობისათვის, უკეთესი ცხოვრებისათვის და ეს ნამდვილად გაქვს, გიორგი აბსოლუტურად ობიექტურად ვამბობ, ყოველთვის შენი თითეული დღე არის ჭიათურაზე ფიქრით გათენებული და დაღამებული და მე მგონი თქვენ შეგაწუხეთ, ხო, ობიექტივი ჟურნალისტები ყოველდღე ჭიათურაზე ვლაპარაკობთ. თითეული აქცია იქნება, პროტესტი იქნება თუ რაიმე გასაჭირი იქნება, ყოველთვის ექცევა შენი ყურადღების ცენტრში და ობიექტივშიც ხშირად ეთმობოდა და დაეთმობა მომავალშიც დასაქმებულის უფლებებს, რომელიც ძალიან პრობლემურია და ყველაზე მძიმედ აღიქმება ხოლმე, ყველაზე მძიმედ არის ყოველდღიურად ჭიათურაში. გამოდის რომ როდესაც პოლიტიკურ მუტანძე ვსაუბრობთ ჩვენ, რომელიც შესთავაზა საზოგადოებას დღევანდელმა ხელისუფლებამ, გამოდის გიორგი რომ პირდაპირ ეს ადამიანები, მაგალითად ირაკლი კობახიძე პირდაპირ ეუბნება ჩვენს ამომრჩეველს, ჩვენ პირადად, რომ დამნაშავეს გვისვამს ხელისუფლებაში, რადგან გიგა ბოკერიაზე თვითონ ქართული ოცნება ამბობს, როგორ არის მტკიცებულებები ჩეკრული საქმე ეს ხომ რაღაც მხოლოდ პოლიტიკური განცხადება ხომ არ არის, როდესაც ასეთ შეფასებებს აძლევ რომელიმე პოლიტიკურ ფიგურას, რომელიც წარსულში იყო ხელისუფლებაში, როდესაც ქართული ოცნების მაღალი წარმომადგენლები საუბრობენ იმაზე, რომ გიგა ბოკერი არის დამნაშავე მტკიცებულებებით შეკრული სრულფასოვანი საქმეა. დავით ბაქრაძე, რომელსაც ედავებიან გაფლანგვაზე 10,000 დოლარის და ამ ადამიანებს გვთავაზობენ კონკურენტებად და გვთავაზობენ მათ ხელისუფლებაში, კოალიციურ ხელისუფლებაში რომ იყვნენ. ქართული ოცნება პირდაპირ ეუბნება ამით თუ არა საზოგადოებას, რომ დიახ, მე მსურს რომ დამნაშავეები იხილოთ არა ციხეში, არამედ ხელისუფლებაში. თამთა მარნეულის ეპიზოდზე მინდა ეხა მე და თქვენ გავამახვილოთ ყურადღება. რა გააკეთეს ქოცებმა და ნაცებმა მარნეულში? პოლიტიკურმა პარტიებმა, რომლებსაც საზოგადოების მხარდაჭერა უბრალოდ აღარ აქვს, დაიწყეს სპექტაკლების დადგმა. პირდაპირ ვამბობ, მე ჟურნალისტი ვარ და ყველა ჟურნალისტზე ზეწოლის განხორციელებას ვემიჯნები და კატეგორიულად ვგმობ, რა პოლიტიკური შეხედულებისაც არ უნდა იყოს, მაგრამ იქ სხვა თამაში გათამაშდა. ნაცებმა ქოცები, ქოცებმა ნაცები ასულდგმულეს და გამოიყვანეს პოლიტიკურ ველზე, როგორც ორი მთავარი მოთამაშე ხელისუფლების წყაროსთვის, ხელისუფლებაში მოსასვლელად. აი ეს მოცემულობა მივიღეთ. სინამდვილეში ორივე ნდობა დაკარგულია. ორივეს გაფლანგულია ქართული საზოგადოების მხარდაჭერა და ვერც ერთი ვერ აგროვებს, არა თუ უმრავლესობის დაკომპლექტების. პირველი ადგილისთვის საჭირო ხმებს თამთა. ჩვენ ხო ვიცით ვინ არის რეალურად პირველ ადგილზე. ჩვენ ხო ვიცით იმ 850,000 აუდიო ფაილი ხო გაშიფრულია, უნიკალურია, 850 კაცი ლაპარაკობს იმ აუდიო ფაილში, თითო ფაილში 4 კაცი სხვადასხვა დროს კი არა. ყველას ხმა იდენტიფიცირებულია, სხვადასხვა არის ის 850,000 კაცი. ხო გულსწრფელად ვიცით ვინ იმარჯვებს იქ. მაგრამ ახლა პოლიტიკური პარტიები ეს ორი, რომელსაც თავისი ტელევიზიები აქვს, თავისი დაფინანსებული არასამთავრობო ორგანიზაციები აქვს, ახლა საზოგადოებაში ცდილობენ ისევ აზრის ფორმირებას, რომ ნაცების და ქოცების იმედად დარჩენილა ქართული საზოგადოება და ღმერთმა დაგვიფაროს თამთა. ღმერთმა დაგვიფაროს და დაგვიფაროს იმისგან, რომ ნაცების და ქოცების გარდა ქართულ ხალხს არავის იმედი არ კონდეს.
მაშინ დავღუპულ ვართ, მაშინ დაღუპვის პირას მისულა ეს ქვეყანა და ტყილავ წვალოთ, ტყილავ ვიბრძვით და ტყილავ ნერვულობ ჩვენს ამ ქვეყნის ბედზე. დავემორჩილოთ მაშინ და ჩავყვეთ ამ უბსკრულში, მაგრამ სინამდვილეში ეს ასე ხო არ არის. აღარც ნაცი უნდა ამ ხალხს, აღარც ქოცი დაიღალა თამთა. ნაცი დაიწყებს პრობლემაზე ლაპარაკს, ის პრობლემა გასაპროტესტებელია, გეთანხმები, მაგრამ ნაცის პირიდან კი არა. ქოცი თავში წამოარტყამს ხელს ეტყვის და ბიჭო შენ მე რა უნდა მასწავლო მკვლელი ხარ, მწამებელი, გამაუპატიურებელი, 9 წელი ხელისუფლებაში არ იყავი და ამ მაგათი პოლიტიკური სპექტაკლებით ქვეყანაში ქვეყნის საქმე ვერ გავაკეთე. სამშობლოს ვერ მოუარეთ, გესმით? მაგათ პოლიტიკურ კეკლუს უყურებთ, დებატებს ერთმანეთში, როგორ დებატებს იცი? გადაცემა რომ ორჩება და ხელი-ხელ გადახვეული რომ მიდიან ხოლმე მე რესტორნებში და ერთმანეთს შვილებს რო უნათლავენ ესკოცები ნანაცები. აი ასეთ რეალობა მივიღეთ, გესმით? ნაბიჯი არც ერთი მიმართულებით არ გადადგმულა და მე თუ ამას ხედავ, მეც ხო ამ საზოგადოების ნაწილი ვარ, მეც უბრალო მოქალაქე ვარ ჩემი ქვეყნის. მე თუ ხედავ, სხვა ვერ ხედავს. ხედავს ამას ქართული საზოგადოება, ჭიათურელებიც აანალიზებენ, საჩხერლებიც აანალიზებენ, ხარაგაულელებიც აანალიზებენ, ბორჯომლებიც, რა ვიცი, ბათუმლებიც, ზუგდიდელებიც, ქუთაისლებიც, ხონელებიც და ვანელებიც. და მივიღებთ თამთა ამ დიდ გამარჯვებას. უბრალოდ ქართული საზოგადოება არ უნდა დაიღალოს ამ ბრძოლებში, გესმით? ბევრჯერ მოგვატყუეს, ბევრჯერ იმდენად გაგვიცრუეს თამთა იმედები, რომ აღარავის აღარ მჯერა. ბევრი მათგანი ჩვენი მხარდამჭერი თუ ახლა ჩვენი მაყურებელი თუ საქართველოს მოქალაქე არჩევნებზე წასვლასაც აღარ აპირებს, გესმით? იმდენად გადაიღალნენ, მაგრამ ამ ადამიანებს მინდა უთხრა. ხალხო, იმედი ბოლოს კვდება. თქვენი ხმა, რომელიც არც კი გასულ ხართ სახლიდან, ქართული ოცნების ყულავაშია ჩაგდებული, გესმით? ადექით არ დაიზაროთ. მიდით საარჩევნო ურნასთან გულწრფელი არჩევანი გააკეთეთ. ვიღაცა ფულ შემოგთავაზებთ, გამოართვით, ყავს კაკალი უნდა გააგდებინოთ. რაც მაგათ ჩვენი ფული აქვს აღებული, ორი იმდენი გამოართვით, მაგრამ საარჩევნო ურნასთან რო შეხვალ კაბინაში, შედალოცვილო და მადლიანო, იქ ხო მარტო ხარ. შენ თავთან, შენ სინდისთან, უფალთან ხო ხარ მარტო. მიდი და ის ადამიანი შემოხაზე, ის პარტია შემოხაზე, რომელიც მართლა გეიმედება, ასე ნუ გაყიდი შენ ხმას. ერთადერთი შენი ხმა გაგაჩნია ის როგორ უნდა დათმო 20-30 ლარად, მაგრამ თუ შვილი შიმშილით გიკვდება, აიღე ეგ ფული. მეტი გამოართვი, მაგრამ გულწრფელი არჩევანი გააკეთე. ვერავინ ვერ გაიგებს, ვის მიეცით ხმა ხალხო. დამთავრდა შიშის და ტერორის დრო უნდა დასრულდეს. ჩვენ გულწრფელი არჩევანი. აი ვაშკაცური გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ ყველამ. არ გეუბნებით არიქადა მთელმა ქართულმა საზოგადოებამ, მაინც და მაინც პატრიოტთა ალიანსი ან გიორგი კაცრაძე შემოხაზეთ. დაფიქრდით ადამიანებო, გადახედეთ სხვა პოლიტიკოსების ბიოგრაფიებს, მათ წარსულს, რა გაუკეთებიათ, რას აკეთებენ დღეს და რა შეიძლება გააკეთონ. ლიდერების პოზიციებს გადახედეთ. ერთხელ მაინც თუ იტყვის ჩვენი ტელემაყურებელი, უბრალოდ ჩვენი ტელემაყურებელი ერთი კაცი მაინც თუ იტყვის, რომ ირმა ინაშვილმა ერთხელ მაინც უღალატა თავის პრინციპს, თავის ღირებულებებს, თავის დაპირებასო, მე ჩამოვშორდები პოლიტიკას ხალხო, მაგრამ თქვენ ხო ზუსტად იცით, რომ არასოდეს ირმა ინაშვილს დაიწყო ბრძოლა რეჟიმის წინააღმდეგ, არ უღალატია არასოდეს თავის პრინციპებისთვის. საპარლამენტო პარტია იყო უკვე და სულ არ იყო ვალდებული ირმა ინაშვილს კარდაკარებლო. და ხო ასე იყო თამთა 400.000 ხელმოწერა როგორ მოვაგროვეთ. სოფელი არ დაუტოვებია და რაიონი ირმა ინაშვილს ყველგან ჩავიდა. ვიცე-სპიკერია პარლამენტის, პატარა თანამდებობა კი არაა საპარლამენტო რესპუბლიკაში მესამე კაცია. მაგრამ წავიდა იმისთვის, რომ ხალხისთვის ვიცემული პირობა გაემართლებინა და ქოცებმა რაქნეს. ხარი არ დაუჭირეს ამ რეზოლუციას, მაგრამ მე არ მიკვის თამთა. იმ ქოცებში ქოცი ვინც იყო, იმ ნამდვილმა ქოცმა კი მიცა ხმა 13 კაცმა. მეტი აღარავინ იყო ქოცებში და ნაცი ახლა თავის თავს ყوار დაიჭერდა და გაასამართლებდა და გაატყავებდა. კი, გელის ყავს არ დახევს, ხო იცით თქვენ? კი, დღევანდელი ხელისუფლება, რომელიც ამ პრინციპს გვთავაზობს, რაზეც თქვენ საუბრობთ, ეს ნიშნავს იმას, რომ პირდაპირ იზიარებენ იმ იდეალებს, რა იდეალებიც ქონდა, რა თქმა უნდა, ირონიულად იდეალებს, რა იდეალებიც ქონდა თავის დროზე ნაციონალურ მოძრაობას, როდესაც ქართული ოცნება თავაზობს საზოგადოებას ნაციონალური მოძრაობის წარსულის მქონე ადამიანებს ასარჩევად თუ პროპორციულ საარჩევნო სიაში სვამს, ეს ნიშნავს პირდაპირ გუნდის პოზიციაზე, რომ ისინი შორს არ არიან ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური პოზიციიდან. მეც გიერთდები გიორგი მოწოდებაში ჩემის მხრივ, რომ ადამიანები უნდა მივიდეთ არჩევნებზე, უნდა დავაფიქსიროთ ჩვენი პოზიცია,
მით უმეტეს, როდესაც არის მოცემულობა, სადაც არ არის მხოლოდ ორი პოლიტიკური პარტია და არ გიწევთ ცუცა და უარეს შორის არჩევანის გაკეთება, სადაც გაქვთ შესაძლებლობა, რომ რეალურად უკეთეს საქართველოს მისცეთ ხმა და არა იმ პოლიტიკურ ძალას, აი ევროპულ საქართველოს უყვარს ხოლმე ხშირად თქმა და ხშირად ამბობს ხოლმე, რომ ჩვენო დაუშვითო შეცდომები, გადაცდომები, რასაც ჩვენ დანაშაულს უწოდებთ, ისინი შეცდომებს და გადაცდომებს უწოდებენ, მაგრამ ქართულმა ოცნებამაც დაუშვა, მაგრამ ჩვენ უნდა აგვირჩიოთ, ანუ ამ მოცემულობას გთავაზობენ ეს პოლიტიკური პარტიები, რომ ცუცა და უარეს შორის გააკეთეთ არჩევანიო და ასეთი მოცემულობა პოლიტიკურ სივრცეში უკვე აღარ არის, არ გვიწევს ორ პოლიტიკურ ძალას შორის არჩევანის გაკეთება. გიორგი, აი როდესაც დაპირებებზე საუბრობდი, თქვათ მოკლედ როდესაც ახსენე, რაღაც უკეთესი საქართველო უნდა შევქმნათ, უკეთესი ეკონომიკური პირობები, უკეთესი კეთილდღეობა და ასე შემდეგ. უნდა შევქმნათ, უნდა გავაკეთოთ, უნდა მოვიზიდოთ ინვესტიციები, ეს არის მთავარი გზავნილები საზოგადოების მისამართით ამ შემთხვევაში დღევანდელი ხელისუფლებიდან. აი თქვენ სულ საუბრობთ ხოლმე თქვენი პარტიის გეგმაზე, რა უნდა გაკეთდეს, როდესაც პატრიოტთა ალიანსი მოვა ხელისუფლებაში, სტრატეგიულ გათვლაზე სხვა პოლიტიკური პარტიების მხრიდან გარდა აბსტრაქტული დაპირებებისა, რომ რაღაც ეკონომიკური კეთილდღეობა უნდა იყოს, საზოგადოებამ უნდა იცხოვროს უფრო უკეთესად და ასე შემდეგ, კონკრეტული გეგმა მოგისმენიათ თუ არა, როგორ უნდა იცხოვროს საქართველოს თითოეულმა მოქალაქემ უფრო უკეთ ვიდრე ცხოვრობს დღეს. თავთა პირველი რაც მე მინდა ვთქვა, ახლა ძალიან ემოციურად გამომივიდა საუბარი და ცოტა არ იყოს ამ ემოციურმა საუბარმაც გადამყალა და შეიძლება ახლა სკეპტიკურად განწყობილი მაყურებელის გვიყურებს, ხო, ყველას ვერ მოეწონები ბუნებრივია და ფიქრობს გულის სიღრმეში, ახლა იმერულად ვიტყვი ამასაც, რას იჭაჭება ან იძაბება ეს ბავშვი. გულწრფელად რომ მткиვა ეს პრობლემები, აი დედასფიცა ვარ მართლა ამიტომ არის რომ რაღაცა ვცდილობ ჩემი წილი პასუხისმგებლობა გავიზიარო და ჩემი გასაკეთებელი გავაკეთო, თორე სხვა შემთხვევაში საკმაოდ გრილია ახლა ობიექტივი სტუდია და ამ სიცხეშიც არ ვიქნებოდი აქ მაგალითისთვის მომყავს უბრალოდ. რაც შეეხება თამთა დაპირებებს, ჩვენს გვეშლება თამთა. მე და თქვენ სხვა საქართველოში ვცხოვრობ, თორე ქართული ოცნების საქართველოში 100 ქარხანა გუგუნებს. ამასი ქარხნის გვერდზე ნაციონალური მოძრაობის მიერ აშენებული 100 საავადმყოფოა, სადაც ეს ადამიანები მკურნალობენ. ყველა ადამიანი დასაქმებულია. 1000 შექმნილი სამუშაო ადგილია და უმუშევრობის დონე დასაქმებულია. ყველას მინიმალური ხელფასი თამთა დაახლოებით 2000 ლარია. ჭიათურის მაღაროებში სასწაული ვითარებაა, თანამედროვე შეიარაღება, მოდერნიზაცია მოხდა მთელი მაღაროელების ხელფასი 5000 ლარიდან იწყება. თქვენ ამ საქართველოში არ ცხოვრობთ? მე ასეთ საქართველოში ვიცხოვრებდი, ქოცი რომ ვიყო, მაგრამ სინამდვილე ხო ასეთი არ არის. ერთი მუჭა ლობიო არ აქვს. კაც თავის შულს რო აჭამოს და მეზობელსაც არ აქვს, ის ერთი მუჭა ლობიო თავის მეზობელს რომ ისეს, გესმით? მე პატრიოტთა ალიანსზე გეტყვით თამთა 8 მიზეზს რატომ უნდა მისცეს ქართულმა საზოგადოებამ პატრიოტთა ალიანსს მხარი და შემიძლია 8 მიზეზი განვამტკიცო და დავამტკიცო, რომ ეს მიღწევადი და შესასრულებელია. პირველი, იმისათვის რომ დამნაშავეები, ჩვენო ძვირფასო მაყურებლებო და რადიომსმენელებო, ნამდვილად დაისაჯონ, აუცილებელია ხმა პატრიოტთა ალიანსს მიცეთ. ჩვენ ხო უკვე ზუსტად ვიცით, მეც და თქვენც, რომ არც ერთი პოლიტიკური პარტია პატრიოტთა ალიანსის გარდა არ დასჯის დამნაშავეებს. ადამიანებს, რომლებმაც წარსულში მთელი 9 წელი მორალურად, ფსიქოლოგიურად, ხორციელად იძალადეს ჩვენზე. ასე არის ხო? თუ ზათხართ, რომ დამნაშავეები აუცილებლად დაისაჯონ ქვეყანაში. თუ ნამდვილად გტკივათ ის ტკივილი, რომელიც თქვენი ოჯახის წევრებს, თქვენს მეგობრებს, მეზობლებს, ნათესავებს აწუხებთ, დღემდე ვერ მოუშვიშებიათ ისი არა, რომელიც მაშინ მიაყენეს, მოდი 31 ოქტომბერს შემოხაზე 8 მხარი დაუჭირე პატრიოტთა ალიანსს. იმისათვის რომ ქვეყანაში ეკონომიკური დოვლათი დადგეს, უნდა გაიხაროს გლეხმა კაცმა თამთა. ადამიანმა, რომელმაც შეიძლება ელემენტარული ქაღალდის ხელსახოცი აწარმოოს, ხელისუფლება უნდა დაუდგეს ასეთ ადამიანებს გვერდით. აწარმოეს საქართველოში როა იმნაირი კი არა, გრანდიოზული პროექტი რომ უნდა მოიფიქროს, ახლა 70 წლის ადამიანმა მიიტანოს და მე ან დაუმტკიცებენ ან არა და თუ ქოცი არ არის არ მისცემენ თქვენ ხომ იცით. მასე კი არა.
თვითონ ხელისუფლება აგიწყობს ბიზნესს გადმოგცემს 10% წილში ჩაგიჯდება 10 წელი და დაგეხმარება შენი ბიზნესი განავითარო ფექსზე დააყენო და მერე გამოვა ამ წილიდან როცა შენ უპროცენტო ვალს გადაუხდი იმ ხელისუფლებას და 10 წლიანი გეგმა გაქვს ამისთვის შენს დასაქმდები და შენს მეზობელსაც დაასაქმებ შიმშილით რო გიკვდება ის მეზობელი ამიტომ უნდა მისცე პატრიოტ ალიანსს ხარი დავიღალეთ გვატყუებენ ნატოში წევრობა მეც როგორც ახალგაზრდას განა არ მინდა თამთა არ მიგვიღებენ სანამ აფხაზეთი და სამაჩაბლო არის ოკუპირებული არ მიგვიღებენ თვალებში ნაცარს გვაყრიან გვატყუებენ ჩამოვა კრამერი ბრაიზა მე და ირმაინაშვილს ხელები რო გვიქნია და ქშაქშა გვეძახა ხო გახსოვთ აი ეგ დევიდ კრამერი გვეტყვის რომ აფხაზეთსა და სამაჩაბლოზე უარი თქვით და კი ბატონო მე რეიფიქრებს ნატო კარი გაგიღოს თუ არაო მე ნატო სოხუმში და ცხინვალში შესასვლელად მჭირდება შედალოცვილო და ამას თუ ვერ ვიკეთებ მაშინ არც ის ნატო არ მინდა გესმით ამიტომ უნდა მივცეთ საქართველოს პატრიოტ ალიანსს ხარი დღეს სამხედრო მიუმხრობლობა ერთადერთი სწორი გამოსავალია თორე სხვა შემთხვევაში ჩვენს გარშემო ჩვენ მეზობელ სახელმწიფოებში რა ხდება ხო ხედავთ სომხეთს და აზერბაიჯანს აქტიური ცხელი საომარი მოქმედებები აქვთ იქ გონება გვეყო და არც ერთის მხარი არ დავიჭირეთ ნეიტრალურები რომ ვართ და მიუმხრობლები რომ ვართ ამიტომ გვაქვს ორივე მეზობელთან შედარებით დაბალანსებული ურთიერთობა თორე აბა რომელიმე მხარი დაიჭირე კავკასიური ომი გაჩაღდება შედალოცვილო სომხეთ აზერბაიჯანს შორის თუ ნეიტრალურ პოზიციას იჭერ ზოგადად გამოაცხადა ეს ნეიტრალიტეტი პირველი რუსეთს მოაწერინე ხელი გაეროს აღიარებინე ევროკავშირს აღიარებინე ყველა მნიშვნელოვან ორგანიზაციას აღიარებინე ყველა შეათანხმე უშიშროების ხდომაზე რომ საქართველოს ვერავის შეეხება დაიწყე ზრუნვა შენი ინტერესებიდან გამომდინარე როდემდე უნდა იყო ხან რუსეთის მორჩილებაში რომელიღაცა გუბერნია თუ ოლქი და როდემდე უნდა იყო ვინმეს მონობაში ტყვეობაში და იმას რა ქვია შტატება რომელიმე შტატად ყოფნა ხო ჯორჯია 2 დამატება შენი თავი შენადვე გეყუდნისო გეუბნება უფალი და შენი თავი შენ თვითონ მართე იყავი თავისუფალი ამიტომ უნდა გააკეთო თავისუფალი არჩევანი შენ საქართველოს მოქალაქე 31 ოქტომბერს რვიანი ამიტომ უნდა შემოხაზო პარლამენტში მუშაობის დროს 6 კაციანი ფრაქცია ჰქონდა თამთა არც ერთ ქართულ ოცნებას ბოდიში 17 დეპუტატი ყავდა 17 დეპუტატს ერთად აღებული იმდენი კაცი არ მიუღია პარლამენტში რამდენიც ამ 6 კაციანმა ფრაქციამ ქნა მე ციფრები მინდა წავიკითხო ამ პერიოდში 4 წლის განმავლობაში პარლამენტში პატრიოტ ალიანსის დეპუტატებმა მიიღეს 3046 მოქალაქე, ხოლო საკრებულოს დეპუტატებმა თითქმის 7000 მოქალაქეს გაუწიეს შუამდგომლობა პირადად შეხვდნენ და დაელაპარაკეს. ჯამში არც ქოცებს და არც ნაცებს ერთად არ გაუკეთებიათ. ჩვენზე 3ჯერ და 4ჯერ და ოცნება ლამის 20ჯერ მეტიც იყო, ხო? ამოცემულობით. იმიტომ უნდა დაუჭიროთ პატრიოტ ალიანსს, ხარი რომ ერთადერთი პარტიაა საქართველოს პატრიოტ ალიანსი, რომელიც თურქეთის ექსპანსიას ებრძვის ხალხო აჭარაში. ჩვენ იმას კი არ ვიძახით, რომ თურქეთი ახლა არმიით შემოვარდება და დაგვიპყრობს. აღარ არის ხალხო ეს პერიოდი თურქეთი ნატოს წევრია და კიდევაც რომ უნდოდეს, ახლა მაინც და მაინც ზარბაზნებს კი არ დაგვიშენს და ჩვენც კი არ გავეკიდებით. მოდი ბიჭო, სად მიდიხარ? ერეკლეს მე ზარბაზნები არ ყავსო. ამას არ ჩვენ ვიზამთ და არც თურქეთი, მაგრამ მოცემულობაა შეცვლილი. ქუთაისის ქუჩაზე ქართულად ვეღარ დაილაპარაკებ. აგრესია მოდის უკვე. თამთა მეც და შენ ხო ვიცით ობიექტივზე სიუჟეტიც ხომ მოვამზადეთ. სტამბულის ქუჩას ეძახიან აღმაშენებლის გამზირს. მარჯანიშვილის მოედანს. თურქი რო ჩამოვა ტაქსის ძღოლს ეუბნება, აი სტამბულის ქუჩაზე გამიყვანე. არა, ხალხო, ეს არ შეიძლება. ყველაზე ტოლერანტიერი ქართველი ერია. მეიდანზე მეჩეთიც დგას, სინაგოგაც, კათოლიკური ეკლესია, სომხური ეკლესიაც მართლმადიდებლური ტაძარით საუკუნეებია. ყველა რელიგიას, ყველა ეროვნებას პატივსცემთ. მობძანდით გენაცვალე, მიგიღებთ როგორც სტუმრებს, მასპინძლებიც გახდით, თუ გინდათ, მაგრამ იმ სახელმწიფოს ეცით პატივი სადაც ხორობთ. მეც კი არაფერს ამბობს პატრიოტ ალიანსი. ბათუმში ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს თურქ ბიზნესმენებს ხელფეხი გაუხსნას და ქართველ კაცს ბუნგალო ვერ ჩაუდგამს ზაფხულზე, იმაზე რა ქვია, პლაჟზე. კატასტროფული გადასახადი და ან ჯარიმა უნდა გადაიხადოს. არ შეიძლება ესა დაუთოღლუ პირდაპირ არ ამბობ და თამთა ბენღაზიდან ბათუმამდე უნდა გადაიჭიმოსო თურქეთის ეკონომიკური საზღვარიო? მე ხო არ მომიგონებია საგარეო საქმეთა მინისტრი იყო თურქეთის და ახლა ერდოღანის სახით ისეთი მართველი ყავს თურქეთს ხო წარმოუდგენელია. კაცია დიქტატორი პირდაპირ და საერთოდ აღარ ითვალისწინებს მისი პარტნიორი თუ წევრი სახელმწიფოების პოზიციას ნატოს გულისხმობ ამ შემთხვევაში. თავში როდის რა დაარტყავს ღმერთმა უწვის. შახო შენი სახელმწიფო ინტერესი უნდა გაგაჩნდეს აუცილებლად.
ცოტა დრო გრჩება გადაცემის დასრულებამდე გიორგი და 3 ამიტომ უნდა შემოხაზო აუცილებლად საქართველოს მოქალაქემ თქვენ ვინც გვისმენთ და გვიყურებთ 8 ნომერი ეს ჩვენ ქვეყანას ჭირდება ჩვენი ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის არის საჭირო რაც შეეხება 3 ოქტომბერს დამთა ჩვენ თითქმის 3 ოქტომბრის გარშემო ვისაუბრეთ ხო მთელი გადაცემის მანძილზე თქვით რომ არა ნაცებს არა ქოცებს არა ვითომ ევრონაცებს არა კოჰაბიტირებულ ურჩხულს და თავრობას კი სოხუმთან და ცხინვალთან დიალოგს ურთიერთობების აღდგენას ჩატეხილი ხიდების აღდგენას კი საქართველოს პატრიოტებს ამ ქვეყანაზე შეყვარებულ ადამიანებს ამ დევიზით და ამ სლოგანით ვეპატიჟებით ჩემს თანატოლებსაც ჩემზე პატარებსაც შუახნის ადამიანებსაც უფროსი თაობის ღვაწლმოსილ საქართველოს მოქალაქეებსაც ვის მხრებზეც იდგა ეს ქვეყანა უფროსებო ძალიან საპატივსაცემო ადამიანებო ახალგაზრდებს გაგვინათეთ გზა მოდით აქციაზე თქვენი ცოდნა თქვენი გამოცდილება გაგვიზიარეთ ტაქტიკა გვაჩვენეთ ბრძოლის როგორ უნდა ვიბრძოლოთ გავერთიანდეთ ჩვენი ქვეყნის უკეთესი მომავლისათვის ხვალინდელი დღე რომ ზიანი უნდა გათენდეს ჭიათურაშიც საჩხერეშიც ხარაგაულშიც ბოლნისშიც თელავშიც გურჯაანშიც ყვარელშიც ახმეტაშიც რუსთავშიც ამიტომ მოდით აუცილებლად 3 ოქტომბერს 5 საათზე თავისუფლების მოედანზე დაინახოს სააკაშვილმა კიევში ბოკერიამ ფოთში ყობახიძემ თბილისში პარლამენტის შენობიდან რამდენი პატრიოტია დღეს ამ ქვეყანაში აქციაზე მოსვლა იმიტომ არის აუცილებელი რომ ვეღარ გააყალბონ ეს არჩევნების შედეგებიც ხო დაგვითვლიან ეგენი როგორ აკეთებენ ხო იცით სათითაო თავებს ითვლიან რაც შეიძლება ბევრი უნდა ვიყოთ ჩვენ უნდა შევძლოთ იმის დამტკიცება რომ ჩვენ ვიმარჯვებთ ამ არჩევნებში არა და მოცემულობა მართლა ესეთია უბრალოდ ამას ნათელი დადასტურება ჭირდება ასე მოხდა თამთა 28 სექტემბერსაც მაშინ როცა 2012 წელს ჩვენ საქართველოს მოქალაქეებმა გავავსეთ თავისუფლების მოედანი და ქუთაისში მეცხიშვილის თეატრის წინ აი ეს ცენტრალური მოედანი ქალაქის ამიტომ იყო აუცილებელი მაშინ გადაწყდა ზუსტად სააკაშვილის რეჟიმი ხერხემალში როცა ქართველმა ხალხმა ერთიანი პოზიცია აჩვენა ხელისუფლებას ახლა უნდა იყოს ასეც არ დაიღალოთ მეგობრებო ერთ თვეზე ნაკლები დრო რჩება არჩევნებზე ვიბრძოლოთ თავისუფლებისთვის ვიბრძოლოთ საქართველოს უკეთესი მომავლისათვის ჩვენი თაობისთვის იბრძოლეთ უფროსებო თქვენი შვილებისთვის თქვენი შვილიშვილებისთვის თქვენი შვილთაშვილებისთვის და ახალგაზრდებო ჩვენ უნდა ავიღოთ ამ ქვეყნის მომავალი დღეს თუ ხვალ ჩვენ უნდა გადავიბაროთ საქართველოს და თუ ახლავე არ დავიწყეთ ბრძოლა ჩვენი უკეთესი საქართველოსთვის მე ძალიან დაგვაგვიანდება და თქვენც იცით რომ უპატრონო ეკლესიას მე ეშმაკები რომ მეპატრონებიან და დავიღალეთ ამ ეშმაკებით ამ პოლიტიკური ურჩხულებით ამ არაფრის გამკეთებელი უსახო უბიოგრაფიო წარსულის არ მქონი ადამიანებით გავერთიანდეთ დავდგეთ ჩვენი ქვეყნის გვერდით სხვა ალტერნატივა სხვა გამოსავალი ფიზიკურად არ აქვს ახლა ამ პროცესიდან გასვლა ბრძოლის ველის მიტოვება ჩემთვის სამშობლოს ღალატის ტოლფასია თამთა და მე ამიტომ მოვდივარ 3 ოქტომბერს 5 საათზე თავისუფლების მოედანზე ჭიათურიდან ჩემს ამალასთან ერთად ძალიან მაგარ ვაშკაც ჭიათურელებთან ერთად და ასე იზამს საჩხერეც ხარაგაულიც თერჯოლაც ტყიბულიც და საქართველოს ყველა რაიონი თუ ქალაქი აბსოლუტურად როდესაც გაყალბებაზე საუბრობ გიორგი ჩვენ ყოველდღიურად გვესმის ქართული ოცნების მხრიდან მთავარი მესიჯ ბოქსი რომელიც აქვს საზოგადოების მისამართით როგორ იღებს 60% ქართული ოცნება აი მართლა ყოველდღიურად რომ დაუკვირდეთ ხელისუფლების განცხადებებს და შეფასებებს აუცილებლად ერთ-ერთ მთავარ ადგილას დგას როგორ გადალახავს 60%-იან ნიშნულს პოლიტიკური პარტია ქართული ოცნება და როგორ დააკომპლექტებს მთავრობას ყველანაირი დახმარების გარეშე ყველამ ვიცით, შენც გიორგი მეც საქართველოს საზოგადოების უდიდესმა ნაწილმა რომ გუნდს რომელსაც 2016 წელს 48% აიღო და 2016 წლის შემდგომ ძალიან ბევრი რამ გააფუჭა როგორც პარლამენტში მუშაობის დროს ჩაგდებული რეზოლუცია, ჩაგდებული პროპორციული სისტემის დაპირება ისე გაფუჭდა ეკონომიკური, სოციალური მდგომარეობა
სამედიცინო მიმართულებით არსებული მოცემულობა შეუძლებელია ყველანაირ ლოგიკას მოცილებულია რომ აიღოს 60% 2020 წლის არჩევნებზე. აი ეს ყოველდღიური განცხადება და შეხსენება საზოგადოების მისამართით ქართული ოცნების ლიდერების მხრიდან და ყოველდღიური საუბარი პროცენტებზე ნიშნავს თუ არა რომ გუშინწინდელიდან დღეიდან დაიწყო და იწყებს ქართული ოცნება, აგრძელებს ქართული ოცნება არჩევნების გაყალბებას. თამთა ჩვენ ვწდებით მეც და თქვენს. აი წეღანდელი საუბარი მინდა გავაგრძელო. თამთა ჩვენს ქვეყანაში 100 ქარხანა გუგულებს. მილიონზე მეტი ადამიანი უკვე დასაქმდა. ეკოლოგიის პრობლემა მოგვარდა. ყველა ემიგრანტი დაბრუნდა, ბავშვებს აღარ შეათ, აღარ ცივათ, ტანსაცმელი აცვიათ, ყველა სახლი აქვს. 60%-იანი მხარდაჭერა, კი არა, 80%-იანი აქვს ქართულ ოცნებას. უბრალოდ ყობახიძე იმდენად მორცხვი ბიჭია, იმდენად თავმდაბალი აღარ ამბობს ახლა პირდაპირ, ყველა ადამიანი, ვინც საქართველოში ცხოვრობს, ქართულ ოცნებას უჭერს მხარს და მათი რეიტინგი 60 კი არა, 97%-ია. სირცხვილია თამთა ეს ყველაფერი, გესმით? 60% კი არა. 20%-ს თუ აიღებს ყობახიძის ქართული ოცნება, ესეც დიდი შვება და მიღწევა იქნება მაგ ხალხისთვის. უბიოგრაფიო, უსახელო, უგვარო ადამიანებისთვის. ბიოგრაფია არაა ჰარვარდი გაქვს დამთავრებული, ოქსფორდი თუ კემბრიჯი. ვიღაცა კეპკით რო დადიოდა და სათვალეებით სააკაშვილის საპროტესტო აქციებზე, სააკაშვილის წინააღმდეგ არიქა და ვინმე მაგ არ მიცნოსო, აი ეგ არის ბიოგრაფია. შენ ქვეყანას რო საჭირდებოდი, მაშინ რო არ ედექი შენ ხალხს გვერდით. და ახლა ბრტყელი სიტყვებს რო გამოდიხარ. და ბიოგრაფია ისიც არის, გიორგი, აი თუნდაც სასამართლოზე როდესაც ვისაუბრებთ, ბიოგრაფია ისიც არის და პოლიტიკური მრწამსი ისიც არის, ვის ირჩევ შენ და ვის უჭერ მხარს და ირაკლი ყობახიძე იყო ადამიანი, რომელიც პირდაპირ მთელი გულით ორივე ხელით მხარს უჭერდა, როგორც ლევან მურუსიძეს, ისე ჩინჩალაძეს, ისე გიორგი მიქაუტაძეს, ალანიას და სხვა ადამიანებს, რომლებმაც წლების განმავლობაში ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრება გაანადგურეს და არა მარტო ამ ადამიანების, არამედ მათი ოჯახების. თამთა, გეუბნებით სრული პასუხისგებლობით. ქართული ოცნება ემზადება ნაციონალური მოძრაობისთვის, ხელისუფლების გადაბარებისთვის. სხვა შემთხვევაში ჩემმა მტერმა ანდოს მართველი პარტიის პოლიტიკური სია და მაჟორიტარი კანდიდატების და წინასაარჩევნო პროგრამის და პრეზენტაციების შედგენა ირაკლი ყობახიძის. ქართულ ოცნებას რო რეალურად გამარჯვება უნდოდეს, მათი სპიკერი, მათი ლიდერი და არჩევნების წინასაარჩევნო პერიოდის ხელმძღვანელი ირაკლი ყობახიძე ნამდვილად არ იქნებოდა. გეუბნებით ამზადებენ მზაკრულ გეგმას. მიანდეს ყველაზე ისეთ ადამიანს, ვის მიმართაც აგრესია ქართულ საზოგადოებას ყველაზე მეტია. ოცნებაში არიან ლიდერები, რომლის მიმართაც ირიბი სიმპათია მაინც შეიძლება გქონდეს, გესმის? მაგრამ ყველაზე ურეიტინგო, ყველაზე ნაკლები მხარდაჭერის მქონე კაცი შეარჩიეს სპიკერათაც და წინასაარჩევნო კამპანიის ხელმძღვანელათაც. იციან რომ ირაკლი ყობახიძე ყველაზე დამაზიანებელია ქართული ოცნებისთვის, გნებავთ გავრილოვის ღამიდან გამომდინარე და ის მიქაუტაძე იყო პატრიოტთა ალიანსში პირადად დაპირისპირებაში ყოფნის გამო. და მაინც და მაინც მაგ კაცანდეს წინასაარჩევნო კამპანია და წიწილებს შემოდგომაზე ითვლიან თამთა. 31 ოქტომბერიც შემოდგომა და ქარიანში დათვალოს ქართულმა ოცნებამ მაგათი 60%. მე ვიცი ზუსტად ქართული საზოგადოების განწყობა, მე ვიცი ქართული ოცნების მიმართ საჩხერეში არსებული განწყობები. და ხო იცით თამთა საჩხერის ხმა ყველაზე მნიშვნელოვანი ხმა არის 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებში და აგერ ნახავს ქართული ოცნება რა პროცენტს და რა მხარდაჭერას აიღებს საჩხერეში. მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი, მე ჩემის მხრივ დავამატებ იმას გუშინაც ვთქვი და დღესაც ვიტყვი, რომ მე დარწმუნებული ვარ საზოგადოების უმრავლესობას არ სურს გიგაბოკერია ხელისუფლებაში იხილოს, არ სურს ყველა ის სახელი და გვარი იხილოს ხელისუფლებაში, რომელსაც გთავაზობთ ქართული ოცნება და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ გვინდა სხვა სახელმწიფოში ცხოვრება და ამ სათქმელს აუცილებლად გაიგონებს ხელისუფლება როგორც 31 ოქტომბერს ისე მანამდე. მადლობა გიორგი კიდევ ერთხელ რომ იყავი ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჭიათურა ხარაგაულის საჩხერის ოლქის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი საქართველოს პატრიოტთა ალიანსიდან გიორგი კასრაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. გისურვებ წარმატებებს. მე დღეს ამით გემშვიდობებით. ხო შევხვდებით ხვალ ღამის სტუდიაში დრო